მოგესალმებით მეგობრებო, პაპა სხევნიდან. მომივიდა ჩემი სიხარული და უნდა გავჩვენოთ ჩვენი დიდი ხევნის ვაზები. ნახეთ როგორი მტევნები გამაიბა, ადრე გაჩვენეთ. როცა იყო ესენი ძალიან პატარა, აი გაჩვენეთ რამხელა ცოტა თხელი მტევანი გაიკეთა. ეს არის 3 წლის მეგობრებო, ნახეთ. 3 წლის არის ეს ვაზი, უყურეთ რა ის არის რა, 4 მეტრა მარტო სიმაღლე აქვს აქედან. ეს ჩვენ ხეივანზე გავაკეთეთ, აი მას მოუდით 7-8 წელი და წელს დავამთავრეთ. ნახეთ აი როგორი მტევნები აქვს, ესენი ჯერ კიდე უჭირს ამას. და ეხლა გაჩვენებთ იქითა მხარეს. მოგესალმებით. ეს არის ის ვაზი, რომელიც ორი კვირის წინ ავაკავით მე და პაპა. ეს არის ის ვაზი მეგობრებო, ესენი პატარები რო იყო ახალი ამოყლორტილი. ნახეთ სად გადავიდა, ჩემმა სიხარულმა აახვია ეს ვაზები, აახვია და ნახეთ როგორი ისინი დაიყარა რა. ნახეთ როგორი მტევნები დაიყარა, რა ხელი აქვს. ეხლა გაჩვენებთ კიდე დაბლა. ეს ხეივანია 7 წელი მოუნდი, 7 წელი, აი თითო-თითო წელში ცოტ-ცოტას უკეთებდი და ეხლა დავამთავრე და ნახე როგორიც გამოგვივიდა, ძალიან გვიხარია. ნახეთ მეგობრებო, როგორ შეიფერა ჩვენი ვაზი. ეს არის ის ვაზი, გიორგი მეორე წელშია ეს ვაზი, ნახეთ, მეორე წელშია და მტევანი გამაიბა, რომელიც როგორი ადრეულა ყოფილა, ნახე უკვე შეიფერა. ეს არის ჩემმა გიორგიმ აახვია, ეს არის აი მისი დამაგრებულები. ფუჩეთში გვიხდება აქ დამაგრებები და ნახეთ სად წაგვივიდა ესენი, ნახეთ როგორ წავიდა ეს ყველაფერი. ეხლა გაჩვენებთ, ნახეთ აქ ნახე რეები ხდება, ნახეთ რა როგორი ისინია, სხვადასხვა ისინი აქ. ნახეთ, აბა ნახეთ რა როგორ. აბა მოგწონს სიხარულო, ნახე რა არის, ნახე. ნახე ბიჭო რეებია, აბა გაიხედე. აბა მოდი მძივები გაჩვენო, მძივები, ნახე როგორი მძივები კიდია ბიჭო, ნახე. ეხლა ვწამლით, ჩვენ ეხლა არ შეიძლება ამ აი ესეთი ლურჯი იმით რა, უნდა თეთრი სპილენძი იყოს, მაგრამ ერთხელ რო შევამაგრო და მარცვალი არ დასკდეს, ერთხელ ან ორჯერ ვრისკავ ხოლმე სანამ მოიწევა. და ნახეთ ეხლა არკინებს დიდ წვიმებზე და იმეებზე რო შეკრა სპირი, ნახეთ როგორ არის ის ყველაფერი, ნახეთ. აგერ აქ სხვადასხვა ყველაფერი, სხვადასხვა, ნახეთ რა, ნახეთ როგორ ისინი გამოიდა. ძალიან ცუდი ამინდებია, ყველაფერი გაუჭირდა, მაგრამ მაინც შევძელით და გამოიყვანით. აბა ჩემო სიხარულო, ეხლა გავაგრძელოთ დანარჩენი სხვაგან. ვაგრძელებთ მეგობრებო ჩვენი ვაზების დათვალიერებას. ნახეთ სად, აბა ხელი აწიე ბიჭო, ხელი აწიე ერთი, სად წავიდა, სად წაგვივიდა ეს ყველაფერი, ნახეთ, ნახეთ როგორ წავიდა. ეს არის ნახეთ წინა წლის ვაზები, როგორ ასხია წინა წლის ვაზებს, ნახეთ რა. ნახეთ როგორ ასხია ეს პატარები, ნახეთ როგორი წვრილებია, მაგრამ ორ ყლორტზე გვაქვს დარჩენილი უკვე ეს ყველაფერი. აბა მოდი, მოდი სიხარულო. ნახე ბიჭო როგორი ჯიში ყოფილა, ნახე როგორ გაირკინა მარცვლები, ნახე, ნახე, ნახე როგორებია. როგორები არის, აი გაიხედე ერთი სად არის წასული ეს ყველაფერი და ნახე როგორი ლამაზი მტევნები გამაიბა და როგორ რამხელებია უკვე ნახე. აი. აბა გაიხედე ეხლა, აბა იქეთ ჩადექი, ნახე როგორ არის. ეს აქეთ მოდი გენაცვალე, ნახე სად აღიმართა. უნდა იყოს დამალული ყოველთვის ფოთლებში, ყურძენი. უნდა იყოს დამალული, სხვადასხვა ესენი არის. აბა აქეთაც ნახეთ ეს ყველაფერი. ესენი პატარა ვაზები იზრდება, ესენი აი ეს რელანჯი. ნახე ჩემო სიხარულო, ეს პატარა ორი წლის რელანჯია უკვე და როგორი კარგად ხილფოთოლა. აქეთ გაიხედეთ, აი როგორ არის აქეთ, აი. აჰა, ჩრდილში უნდა იყოს, აქედან შეგვიძლია ცოტ-ცოტა ფოთოლი მოვარიდოთ ხოლმე ხან სანამ ყვავილობა იქნება. ნახეთ როგორ აღიმართა ეს ყველაფერი, გაიხედეთ. აბა მოდი გენაცვალე, ნახე. ნახე, ნახე რა ლამაზები გამოუვია. ნახე. აბა გაიხედე, როგორ მოგწონს? კაია. შეჭამ მერე შეყლაპავ. აბა მოდი, აბა მოდი ბიჭო, მათ რეებია, ნახე, ნახე რეებია. აბა მოდი. აბა გაიხედე. აჰა, ეს სამასლიანი ვაზის ჩვილი არის, რომელიც შავი თით არის ქართული და იშვიათი ჯიში სამასლიანია, სამი არის მთელ საქართველოში ერთი და მსოფლიოში ორი. მე და გიორგი ვიყავით და ვიდეო გვაქვს ჩაწერილი. ნახე როგორი ის არის. ეს ჯერ არ მოუბია, გარე აქვს, გარე ნიაქი იმ ვაზს მეტრა ნახევარი სისქისა. ნახეთ, აბა გაიხედეთ როგორ არის. აბა მოგწონს გენაცვალე. აბა აქეთ გავახედოთ, აბა. ოჰოჰოჰო, ნახე როგორ არის ბიჭო. აბა აქეთ გავახედოთ. აჰაჰო, აბა ნახე სად წასულა. აბა დევე მშვიდობო სიხარულო. ნახვამდის. ეხლა ვაგრძელებ დათვალიერებას ჩემო ძვირფასებო. ეგ აქ არის უკვე გარედან ნახეთ როგორი ისინია უკვე. კინაღამ იფერება ყურძნები რა, ზოგი ადრეულია, ზოგი ძირითადად ადრეულები გვაქვს. ნახეთ როგორ არის, ნახეთ რა. ნახეთ ეს ჩვენი, ნახეთ ეს როგორ ის არის, ეს არის ყველაზე ულამაზესი ყურძენი. აბა ეხლა ვნახოთ აქეთ როგორ არის. აბა მოდი სიხარულო. ნახე როგორი მტევნები აქვს უკვე, ნახეთ რა. რამხელა მტევნები აქვს ამ ყველაფერს რა, სად აღიმართა. აბა. როგორ არის საქმე? ნახე გენაცვალე, ნახე როგორები. აბა ბიჭო, ოჰოჰოჰო, ნახე ბიჭო რეები ყოფილა, აბა ნახე. აბა წამოდი ჩაირბინე, ჩაირბინე ერთი ვაჩვენოთ. აბა რომ მეგვეწევა მერე რომ ჩემოეკიდება მაღლა, აბა გაიხედე მაღლა რა არის. ოჰოჰოჰო ბიჭო ნახე რა არის. ჩემი სიხარულით თან მისვალად ცოტა გაქვს საქმე, ჩემო მეგობრო, მოდი აბა გენაცვალე, აი ეს არის ოქროს ხურძენი, ნახე გოლდფინგერი, ნახე როგორი კარგად არის. ხო და ჩემ სიხარულთან მისალოცვა გვაქვს ფრიადებზე დაამთავრა ათიანებზე, ჩემმა სიხარულმა სპორტში კარგად არის, ჭიდაობს, ფრენბურთზე აიღო სიგელები, ყველაფერში კარგია, გენაცვალე ათიანებზე დაამთავრე სიხარულო. ყოჩაღ, გილოცავ, გენაცვალე. ჭიდაობას კარგად იცის ჩემგან, ვჭიდაობთ ხოლმე, მაგრამ ჯერ ვერ მაგცევს. <laughs> აჰა, ნახეთ როგორ არის ეხლა და ეს არის. აქეთ უკვე ესენი მწვანეებზე მაქვს წამოსულები, ნახე რა კარგად წამოვიდა და აი ეს აღმართული ხეივნები კიდე, ნახეთ, ნახეთ ჩემო სიხარულო. დევემშვიდობოთ შენი ურმიდან, იგე ცხენი უნდა მოგიყვანო თეთრი რომ იჯირითი და ტირილი და სიცილი იცოდეს. კარგად.